წევლთა რაოდენობა შეამცირებს თუ არა სიგარეტის ფასის ზრდა? არა მგონია, იმიტომ რომ დამოკიდებულება უფრო მეც განსაზღვრავს ვიდრე ფასი. ჩემი აზრით ასეთია, იმიტომ რომ ბევრი ვიცი, ვინც ცდილობს თავი დანებოს, მაგრამ არ გაბოდის. ისევ და ისევ ფასის გამო. მაგას მნიშვნელობა არ აქვს ფასის აწევას, დაწევას. თვითონ ადამიანმა უნდა გამოიჩინოს მაგაში ნების ყველა ტოლერანტი უნდა იყოს თვითონ ის მწევალი, რომ სხვა არ დააზიანოს. რა უნდა გითხრათ, გვახშობენ ვინც ეძებით. სხვა არაფერი. ყველაფერი ჯიბის გლეხი ჯიბიდან შოუს ფული ყველა იმას ფიქრობს. არა, უმეტესობა ისე მართლა იმ ბალახის მოწევაზე გადავა შეგერწები ეხეთის. გააჩნია ჯიბეს ალბათ და ზოგისთვის ფასი განსაზღვრელია და ზოგი ალბათ ბევრსაც გადაიხდის ოღონდაც მოწევა. ჩვევა, იცით, ჩვეულებრივი უბრალოდ სიგარეტის მოწევა, მე ასე მგონია ფასთან არანაირ კავშირში არ იქნება. ბევრად ვერა მწეველი მაინც მოწევს, მაგრამ ფიქრობ მაინც რამდენიმე პროცენტით შესაძლოა რომ შემცირდეს. ძვირია და არ აქვს ხალხს შემოსავალი. ალბათ დაანებებენ თავს, როგორც ჩვენებმა დაანებეს. გონი შეამცირებს, იმიტომ რომ ან ახალგაზრდებს ისედაც არ აქვთ სამუშაო და აბა საიდან იშოვიან? ესე მგონია რომ არა, თუ ადამიანი ეწევა, იმისთვის არ აქვს მნიშვნელობა ფას, რა მაინც მოძებნის იმის საშუალებას, რომ სიგარეტი იყიდოს მიუხედავად მის ფასს. მე მგონია კი რაღაც პროცენტი. სიგარეტის ფასის ზრდა არა მგონია. რაც ფასი აქვს, უმატებს ის უფრო ეწევა. იეფირვა უფრო არ მოსწევს, ჩემი აზრი ეგ არის. ესეც რა, მოწევის მოთხოვნილება ვისაც აქვს, ეს ფულზე არასოდეს არ იქნება დამოკიდებული. აი სხვა რამეს მოიკლებს, თავშოთ. ნაკლებ კანფეტს იყიდის, მაგრამ სიგარეტს არ მოიკლებს.